Ion Kshtobis e Sakartvelo Udilis-Khadze ma dabrunda pirdapiret. Ion Kshtobis. Rastavazobs GPA Holdingi saqvelatao jandatsvis beneficiarebs gaumjobisebuli shemotavazebebi 10 lariyanis polisit itsqeba. Temaze dghevandeli chveni stumari GPA Holdingis sazgadoeba samartiertobis departamentis uprosi Tinatin Stambolishvili saubrebs Ion Kshtobis. Ion Kshtobis Tinatin didi matloba rom chveni stumari qar. Saqvelatao dazgo 1 tselia kho tu tselqadze ma sharshan gazapulshi shevda zalshi. Ramdeni adamiani aris ak mokhvedrili da vinarian es adamiani. Ეს ადამიანები არიან ის ხალხი, რომელიც გასულ წელს ივლისის მდგომარეობით არ ჰქონდათ არანაირი დაზღვევა, არც კორპორაციული, არც ინდივიდუალური და არ მონაწილეობდა ნაკრძალებულ სოციალური დაზღვევის პროგრამებში, რომელიც მე თუნდაც დავხსნათ რა არის. აი ამ ადამიანებისთვის სახელმწიფომ შემოიტანა ეგრეთწოდებული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და ამ ხალხს შეუძლიათ გარკვეული საბაზისო მომსახურება მიიღონ. ფინანსდება აი ამ პროგრამით ოპერაციები ასევე, თუმცა ამბულატორიის დონეზე და სხვადასხვა მომსახურება. არ შედის ბევრი რამ, არ შედის სტომატოლოგია, თქვათ დაბალი არის მშობლიურობა. კი, იმიტომ ეს არის სახელმწიფო პროგრამა და ცხადია ეს არის საბაზისო მხოლოდ ძირითადი მომსახურება. დაახლოებით არის 2 მილიონამდე ადამიანი, რომელსაც იმ მომენტისთვის არ ჰქონდა. და ამ 2 მილიონ ადამიანს GPA Holdingis თავაზობს რაღაც მცირედი თანხის დამატებით გაიუმჯობესოს ეს პაკეტი. ანუ როგორია თქვენი შეთავაზებები? სამი ვარიანტია თანხის გადახდის და შესაძლოა თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული მომსახურება სახელმწიფოს მხრიდან არ იფარება. ეს არის მაგალითად სტომატოლოგიური მომსახურება, ეს არის მაგალითად მედიკამენტები ყოველდღიური მოხმარების და შემდეგ. თუმცა მედიკამენტები იფარება სახელმწიფო პროგრამით, თუმცა თუ თქვათ ადამიანი ჰოსპიტალურ მკურნალობას გადის ან ოპერაციას, მაგრამ ამის იქით ეს პრობლემაა. დიახ. და ასევე დიაგნოსტიკა. იმიტომ ამბულატორიულ დონეზე, ანუ სხვა მომსახურება, რომელიც ექიმთან ვიზიტი, გამოკვლევები, ანალიზები, ასევე არის შეზღუდული. გარდა ამისა, ამბულატორიაში ადამიანებს შეუძლიათ მიიღონ მომსახურება საყოველთაო ჯანდაცვის, ვინც მონაწილეობს პოლიკლინიკებში ძირითადად და ჩვენი პოლისი, ვინც შეიძლება ჩვენს პოლისს თავაზობთ ასევე ჩვენს კლინიკა კურაციაში მომსახურებას. თუმცა ადამიანს აქვს არჩევანი, რომ შეუძლია რომ უშო გააგრძელოს პოლიკლინიკაში 10 ლარიანი, 20 ლარიანი და 35 ლარიანი პაკეტები, ხო, ესე ვთქვათ. რა განსხვავება მათ შორის? სხვაობა ის არის, რომ აი ეს მომსახურება ჩამოთვალე, რომელიც ამ პოლისი მედიკეარით ადამიანს მიიღებს საყოველთაო ჯანდაცვაში მონაწილე, მაგალითად მედიკამენტები, სტომატოლოგიური მომსახურება ან ვთქვათ დიაგნოსტიკა, გეგმისხმული ტომოგრაფია, მაგნიტორეზონანსული კვლევა და ამავდროულად არიფარება სახელმწიფო პროგრამით, მაგრამ ადამიანს შეიძლება დასჭირდეს ხო ესე ამ მომსახურებების დაფარვის ლიმიტები, პროცენტები და ამდენი 10-იანი, 20-იანი, 35-იანის ლიმიტები. 10 ლარიანი პოლისის ჯამური ლიმიტი არის 50000, მაშინ თუ 35 ლარიანის ჯამური ლიმიტი არის 100000. და შესაბამისად განსხვავდება ლიმიტი. მაგალითად, ყველაზე კარგ პაკეტში მედიკამენტების დაფინანსების ლიმიტი არის 1000 ლარი წელიწადში და პროცენტული სხვაობაა. თუ იქ ცოტა ძვირადღირებულ პაკეტში თუ კი ეს არის 60%, მაგალითად ფანეში არის 50-50%, თუ აი შეიძლება იყოს 50. ესეთ სხვაობებია. თუმცა დიდი სხვაობა არ არის და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თავისუფალი არჩევანი არის ერთ-ერთი უპირატესობა ამ პოლისის და სადაც უნდა შეიძლება ადამიანს მიიღოს მომსახურება, ისევე როგორც ჩვენს კლინიკაში კურაციაში, ასევე იმპოზიციასაც იღებ და თავიდანვე სადაც ასე ვთქვათ იყო მიმაგრებული. არის თუ არა ასაკობრივი? ანუ რამე შეზღუდება? რამე შეზღუდება? შეზღუდვა არანაირი არ არის, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ასაკის ადამიანი შეიძლება იყოს როგორც ინდივიდუალურად, ასევე ოჯახისთვის. და ასევე შეიძლება შეიძინოს პატარა ორგანიზაციებმა, კომპანიებმა და მათთვის ხადია იქნება გარკვეული შეხება. არა, აღებული ეს საყოველთაო დაზღვევის პაკეტი თუ პოლისი, ხო, ეს აუცილებელია რომ თან კონდეთ, აღებული უნდა კონდეთ და ისე უნდა მოვიდნენ თქვათ ამ პაკეტების შესაძენად თუ არა? არა, არ არის აუცილებელი. ბერმა ადამიანმა შეიძლება ასკიცოდეს რომ თქვათ მონაწილეობა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში არის, არ არის, იმიტომ რომ თქვათ ჩვეულებრივი ადამიანისთვის ცოტა რთულია გარკვევა რა პროგრამა როდის დაიწყო და როდის მოქმედებდა. ჩვენ რა თქმა
ხონდა ამას შევამოწმებთ, არის თუ არა ადამიანი მონაწილეობის თუ არა და იმის მიხედვით შეთავაზებთ დაზღვევას. დიახ, იმიტომ რომ გვაქვს ასევე შეთავაზება იმ ხალხისთვის, ვინც არ მონაწილეობს საყოველთაო ჯანდაცვაში და მათთვის სხვა მომსახურება იფარება, ის რომ სულ ყოფილად ადამიანი იყოს დაცული ამ ჯანდაცვის პრობლემებისგან. უფრო მეტ თვალსაჩინოებისთვის უფრო კარგად შევადაროთ რაღაც კონკრეტული შემთხვევები. ხო, თქვა მშობიერობა როგორ იფარებოდა და იფარება საყოველთაო და ჯანდაცვის მიხედვით და აი თქვა ამ ახალ პაკეტებზე რა დანამატს მიიღებენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის გარდა იმ დამატებითი მომსახურების, რაც არ შედის თქვა საყოველთაო ჯანდაცვაში და ამ პოლისი განაცხადდება, არის ასევე დამატებითი ლიმიტები. მაგალითად, ყველა მომსახურებას აქვს თავისი ლიმიტი, რაღაცა მაქსიმალური ლიმიტი, რითაც სახელმწიფო და აქვს. ხოი, როგორ იყო თქვა მანამდე? მაგალითად, ავიღოთ გადაუდებელი ოპერაცია, თორსები და მაქსიმალური ლიმიტი არის 15000 ლარი და ჩვენი პოლისით ადამიანი კიდევ დამატებით მიიღებს 25000 ლარამდე დაფინანსებას. რაც შეეხება გეგმიურ ოპერაციებს, ერთი წელი უნდა იყოს დაზღვეული, ხო, აუცილებლად. რაც შეეხება გეგმიურ ოპერაციებს, გეგმიური ოპერაციების დაფინანსება ჩვენი პოლისით შედის ძალაში დაზღვევის მეორე წლიდან, თუმცა დაზღვევის პირველ წელსვე აი ეს დამატებითი ლიმიტები ძალაშია გადაუდებელ ოპერაციებზე და მომსახურებაზე და ასევე ძალაშია მშობიერობაზე დამატებითი ლიმიტი 500 ლარი ემატება სახელმწიფოს ლიმიტს და ჯამში ალბათ 1000 ლარი გამოვიდა. შეიძლება აღნიშნოთ რომ რამდენი ხანი 10 თვიანი მოსთვის პერიოდი ეს ხოლმე იმიტომ რომ დაზღვევა ისევ და ისევ არის გაუთვალისწინებელი ასე ვთქვათ რისკებისგან დაცვა და ეს 10 თვიანი მოსთვის პერიოდი არის იმისთვის რომ აი ხა უკვე დამდგარი რისკის ანაზღაურება საერთოდ არ ხდება ხოლმე დაზღვევით. ამიტომ არის გეგმიური ოპერაცია დაზღვევის მეორე წლიდან, მაგრამ თუ ვთქვათ ადამიანი იმას აღშია რომ ეს მომსახურება აინტერესებს, რა თქმა უნდა. კი, ანუ როდიდან შეიძლება ამ პოლისი პაკეტების შეძენა უკვე შეუძლიათ? უკვე შესაძლებელია ჩვენ სერვის ცენტრებში, ან შესაძლებელია კონსულტანტის გამოძახება სახშიან სამსახურში, რომელიც პირობებს აუხსნის ადამიანს, გააცნოს და თუ სურვილი იქნება შეუძლიათ შეძენა. სხვა დამატებითი ინფორმაცია თქვათ რა დაჭირდეთ, როგორ შეგეხმიანა? ცხელი ხაზის საშუალებით შეიძლება ნებისმიერ კითხვის დასმა 2505 111 პოლისის გაფორმებას 5-10 წუთი სჭირდება და მხოლოდ პირადობის მოწმობა არის საჭირო. დიდი მადლობა ცნობილ ხალხთა ჩვენ სტუმარი დაგემშვიდობებით. რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, რომ ბატონ გულიაშვილისგან 5 ანეკდოტი მოვისმინოთ. დროებით.